ამიერკავკასიაში ერთადერთი საწარმო, რომელიც ენერგოეფექტურ ნათურებს აწარმოებს. ვიცე-პრემიერის ვიზიტის დეტალები რუსთავის ქარხანაში. Რასაკითხები განიხილა დავით ჯიქიამ კომპანია რუსთავის წყალის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე და როდისა როგორ მოგვარდება პრობლემები, რომელიც ქალაქის წყალმომარაგებაშია. Მოსახლეობა მეშვიდე მიკრორაიონში არსებული ჭაობის დაშრობას ითხოვს. ანტისანიტარია და პრობლემები, რომელიც წლებია ადგილობრივებს აწუხებთ. დეტალები რამდენიმე წუთში ქრონიკაში. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე, მე ნინო კაპენაძე ვარ. საქართველოში ენერგოეფექტური ნათურების წარმოება დაიწყო. საწარმო, რომელიც აღნიშნულ პროდუქტს უშვებს, ამიერკავკასიაში ერთადერთია და ის რუსთავში ფუნქციონირებს. ქარხანა ქართველი და აზერბაიჯანელი ბიზნესმენების მიერ განხორციელებული $3 მილიონი ინვესტიციის შედეგად აშენდა. AG Microelectronics-ის მიერ გამოშვებული ენერგოეფექტური ნათურების წარმოების პროცესი დღეს ენერგეტიკის მინისტრმა რუსთავის მერთან ერთად დაათვალიერა. ნინო ბერიძე აშუქებს თემას. LG Microelectronics-ი პირველი მიკროელექტრონული საწარმოა ამიერკავკასიაში. საწარმო უკვე 6 თვეა ფუნქციონირებს და დღეისთვის 20,000 სხვადასხვა სიმძლავრის ნათურას უშვებს. აღნიშნული პროდუქცია მთლიანად ადგილობრივ ბაზარზე იყიდება. უახლოეს მომავალში დაგეგმილია წარმოების გაფართოება. შედეგად წლის განმავლობაში 1 მილიონამდე ნათურების წარმოება იქნება შესაძლებელი, რომლის დიდი ნაწილის ექსპორტზე გატანა ეგეგმება. საწარმოს მუშაობის სპეციფიკას და წარმოებულ პროდუქტს ენერგეტიკის მინისტრი კახაკალაძე პირადად გაეცნო. მინისტრმა წარმოების მნიშვნელობაზე და მის პერსპექტივებზე ისაუბრა. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ყველაფერი კეთდება საქართველოში, დასაქმებულია ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები და ახლობით 30-მდე ახალგაზრდა და მნიშვნელოვანია პროდუქტი, რომელიც აქ იწარმოება. ეს არის ნათურები, პლატები, რესივერები. ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს ამ საწარმოს და ჩვენი მხრიდან იქნება ხარდაჭერა იმისთვის, რომ განვითარდეს, უფრო გაიზარდოს, უფრო მეტი ადამიანი დასაქმდეს და სამომავლოდ წარმოებული პროდუქტები იქნეს გამოყენებული პირველ რიგში ჩვენი ქვეყნისთვის. რუსთავისთვის საწარმოს არსებობის მნიშვნელობაზე ისაუბრა ქალაქის მერმა დავით ჯიქიამ. ჯიქიას განცხადებით, ეს არის ობიექტი, რომელიც ქალაქს უფრო მნიშვნელოვანს და პროდუქტიულს გახდის. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა არის მიმართული იქით, რომ თქვა ნათურების ისეთი ფორმით შეიცვალოს, ანუ გაცილებით ეკონომიური ნათურები და ამ შემთხვევაში საქართველოში არის თან რუსთავში წარმოება, რომელიც ამას პირდაპირ გამოძახილია და მე მქონდა დირექციასთან საუბარი, დამატებით ალბათ შემდგომ გვექნება კომუნიკაციები, ანუ ეს არის ქართული პროდუქცია და შეგვიძლია თავისუფლად, ანუ ნებისმიერმა ქალაქმა ქართული პროდუქცია მოიხმაროს და უფრო გაცილებით ხარისხი არ ჩანს. გარდა ამ საინტერესო იყო ის, რომ აქ ნათურები, რომლებიც შუქის გათიშვის შემთხვევაში, ანუ ავარიულ შემთხვევაში, ამ გარკვეული ხანი 2-3 საათი ავტომატურად, ანუ თავის თითება თვითკებაზია, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია. ამ ეტაპზე ბაზარზე არსებული ნათურების AG Microelectronics-ში წარმოებული სანათებით შანაცვლება ქვეყანაში 20 წლის განმავლობაში დაახლოებით 10 მილიარდ კილოვატ-საათი ელექტროენერგიის დაზოგვას გამოიწვევს, რაც წლიურად 500 მილიონ კილოვატ-საათს შეადგენს. გარდა ამისა, 1 მაისიდან საქართველოს ბაზარზე ქარხანაში წარმოებული პირველი LED ტელევიზორი გამოჩნდება. ასევე დაგეგმილია მათი საექსპორტო გატანა. ეს არის ეკოლოგიურად სუფთა და ყველაზე ეკონომიური ნათურები, რაც შეიძლება იყოს. ჩვენ გქონდა ყველა ქსელებთან ურთიერთობა, როცა ციფრული რესივერები გავაკეთეთ და გაიყიდა. იგივე მოლაპარაკებები არის უკვე მეტრომართან მოვილაპარაკეთ, კიდე რამდენიმე ქსელთან, ალბათ გორგიას უნდა კიდე საკმაოდ ისეთი არის, არ ყიდის ეგეთ ტექნიკას, მაგრამ დადოპირობა, რომ ნახეთ, ჯერ პირველ რიგში საქართველოში და გარდა აზერბაიჯანში, ეს ორი ქვეყანა მოლაპარაკებულია. ჩვენ ვუშვებთ ქართულ პროდუქციას, პირველ ჯერზე გამოვუშვით, ეს იყო ციფრული მიმღებისთვის რესივერები, ტეორები, რომელიც ჩვენთან არის პირველი ქართული პროდუქცია, ჩვენთან არის დამზადებული. ამჟამად წარმოება მიმდინარეობს ნათურებთან დაკავშირებით. ბაზარზე ამჟამად არსებობს ჩინური ანალოგები, ძირითადად ექსპორტირებული, ასე რომ ჩვენ ერთადერთი წარმოება არის, რომელიც ადგილობრივად ვაწარმოებთ ამ პროდუქტს და ფასის ისეთია, რომ კონკურენციას ნამდვილად გაუწევს. AG Microelectronics-ში 50 ადამიანია დასაქმებული და მათი რიცხვი უახლოეს მომავალში კიდევ გაიზრდება. საწარმოს პარტნიორობით უკვე დაინტერესდნენ ისეთი ცნობილი კომპანიები, როგორიცაა Microsoft, Fujitsu, Intel, Iberia, SATI, AG Telecom. ისინი ინტერესდებიან როგორც უკვე მზა ნაწარმის შეძენით, ასევე ახალი ერთობლივი მაღალტექნოლოგიური პროდუქტების შექმნით.
Partia Kartuli Otsnebis Khrilova Rustavshi uakhloes momolshi gaimerteba. Amis shesakheb ganzkhadeba dges vitsepremierma Kakhakaladzem gaageta. Mashi rodesats partiuli shekhvedrebi Kvemo Kartulis regionis munitsipalitetebshi tardeboda, Kaladze Rustavshi chamosvlas Teberulis tvis bolomde anonsebda. Tumtsa Khrilobis gamertva amdromde ar momxtara. Kronikis shekitkhvaze tu rodis moxteboda partiis Khrilobis chatareba, Kaladzem ganitskhada rom protsesi mteli sakartvelos mashtabit mimdinareobs da Rustavshi partiuli shekhvedreba საკანალიზაციო სისტემისა და სანიაღურე ქსელის მოწესრიგების საკითხები განიხილა დღეს დავით ჯიქიამ კომპანია რუსთავის წყალის წარმომადგენლებთან შეხვედრაზე. ქალაქის წყალმომარაგებაში არსებული პრობლემები და მათი მოგვარების გზები. თამთაცირა მოაზდა გიორგი გოლიჯაშვილის სიუჟეტში. Kalakis with Martolobis, Armadgilebi, Georgian Watered Power, is operatiuli Martus Directors Mamuka Kikalesh Useda, Compania Rustavis General Uri Directoris Modgiles Mirabak and the Lak Shotnin. Shehodras Romelitz Kalakis Alomaragebashi Arcebulisak it Hebis Ganhilo Sheboda, Praxia Kartuliot Nebis Tauchdomare Mirab Sula Beritzehem Tronilobda, Hareb Matslis Mits Odebis, Sek Analizatio System is at the Sanya Rexelis Motus Rigabisak it Hebsim Shelis. Შვედეთი ერთად ყურადღება გავამახვილეთ იმ პრობლემებზე, რომლებიც მოსახლეობიდან მოდის უპირველესად, მერის წარმომადგენლები ყავდა მოწვეული, მაჟორიტარი დეპუტატები და კონკრეტულ მისამართებზე, კონკრეტულ დარღვევებზე, კონკრეტულ პრობლემებზე, იმ გულგრილობებზე, რომელსაც სამწუხაროდ ხვდებით ზოგიერთი მათი თანამშრომლების მხრიდან, როცა აღმოაჩენენ, ან ცნობილი გახდება მათთვის დაზიანების შესახებ, ამათი დაზიანების შესახებ და სამწუხაროდ 2-3 დღე იქ წყალი იღრება. ჩვენ ქონდა პრობლემა ლეონიძის 12 ნომერში, კანალიზაცია იჭედებოდა. Ყოველ მეორე დღეს თითქმის ვიძახებდით, მოვიდოდნენ, გაწმენდავდნენ, წავედოდნენ, კიდე და კიდე. Სულ ხაზე ვრეკავდით და ვაფიქსირებდით, კანალიზაცია გაჭედილია, კანალიზაცია გაჭედილია. Ბოლო-ბოლოს მოვიდნენ, მე დავკავშირდი ზემდგომ ორგანოებს, მუნიციპალიტეტის უფროს დავითს, მაჟორიტარულ დეპუტატებს, მომეხმარეთ. Ბოლო-ბოლო მოვიდნენ და გაწმინდეს როგორც იქნა. Შეხვედრაზე სხვადასხვა უბნებში არსებულ პრობლემებზე მერის წარმომადგენლებმა და მაჟორიტარმა დეპუტატებმა ისაუბრეს. Ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლებმა ჯორჯიან ვოთერენტ პაუერის წარმომადგენლებს პრობლემების დროული მოგვარებისთვის საჭირო ტექნიკით უზრუნველყოფა სთხოვა. Მხარეებმა წყლის ტარიფის შენარჩუნებაზეც ისაუბრეს. Გარდა იმისა, რომ ვახშოსთავის მერი ვარ კამშტავში მაცხოვრებელი ლეგიტიმ ოქალაკე და ამ საკმაოდ პრობლემები არის ბოლო პერიოდში. Ეს პრობლემები ზოგადად 20 წელიწადია, 25 წელიწადია ქალაქში არსებობს, მეტნაკლებად გამოსორებისკენ წავიდა, მაგრამ პრობლემა რჩება მაშინ, როდესაც თქვა რაღაცა კონკრეტული ტერიტორიაზე მილი ზიანდება, თქვა მის რეაბილიტაცია დაუყოვნებლივ ხდება, მაგრამ ამის შემდგომ იქავე 5 მეტრში მეორე მილი ზიანდება, ანუ გაყოლებაზე. Თუ და ისეთი მომენტები მესმის, რომ ანუ საკმაოდ რთულ პირობებში უწევს კომპანიას მუშაობა იქიდან გამომდინარე, რომ ანუ 20 წლის განმავლობაში აქ არც ერთი კაპიკი არ ჩადებულა და ბოლო პერიოდში ანუ რაც კომპანია შემოვიდა, მან დაიწყო რაღაც გარკვეული ინვესტირებები, მაგრამ ანუ მოსახლეობასთან მიმართებაში ცოტა რთული ასახმენ. Გარკვეული ტიპის გათიშვები არსებობს ქალაქში, წყალთან მიმართებაში, კანალიზაციასთან მიმართებაშიც არის სერიოზული გარკვეული პრობლემები. Ჩვენ არ გვყავს ის ტიპის მანქანა, რომელიც წმენს საკანალიზაციო სისტემას, ამიტომ მოთხოვეთ ჩვენ კომპანიის ხელმძღვანელობას, რომ შეძენილი იქნეს ქალაქისთვის, რათა ოპერატიულად მოხდეს მას მისი გაწმენდა. Პრობლემატიური იყო ჩვენ რაც ისე თქვენ ამ ტარიფთან დაკავშირებული პრობლემები, ისიც თქვით, რომ ამაზე მიმდინარეობს მუშაობა მეთოდოლოგიაზე და თავისთავად ეს გადასახედი საკითხი იქნება. Სპეციალურ ტექნიკაზე ჩვენ რა თქმა უნდა კარგი იქნებოდა ეს ტექნიკური საშუალება, რომ არსებობდეს რუსთავშიც. დღესდღეობით ჩვენ თავისთავად ვიყენებთ, ჩვენ კომპანიას ყავს ესეთი მანქანა და თავისთავად რუსთავზეც გამოიყენება ეს ტექნოლოგიები. Უბრალოდ ჩვენ ახლა ბიუჯეტის თემა არის ეს და გადავხედავთ რა თქმა უნდა ყველაფერს ჩვენ შესაძლებლობებს. Შეხვედრა წყლის კომპანიასა და ქალაქის თვითმმართველობის წარმომადგენლებს შორის რამდენიმე საათის განმავლობაში კითხვა პასუხის რეჟიმში მიმდინარეობდა. Მხარეები შეთანხმდნენ, რომ არსებული პრობლემების მოსაგვარებლად პერიოდულად შეიკრიბებიან და მუდმივ კომუნიკაციას შეინარჩუნებენ.
Suicidi to ubeduri shemtkhova ra gaxta 15 წლის გოგონას გარდაცვალების მიზეზი, რომლის მხედარიც წყებსემა ეგრეთ წოდებულ კუკუშკას ტერიტორიაზე რესტორან ანტრე ბატონოს მიმდებარედ ნახეს. თვითმხილველების ინფორმაციით გოგონა მაღალი ძაბვის სადენების რკინის კონსტრუქციიდან გადმოვარდა. თვითმკვლელობის ვერსიას გამორიცხავენ გარდაცვლილის ახლობლები. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 115 მუხლით მიმდინარეობს, რაც პირის თვითმკვლელობამდე მიყვანას გულისხმობს. Ახალგაზრდა გოგოს გომი ყურა და ყუპული ყურა მივედი. სასავარო იქიდან იყო გადმოქტარი მაღლა ის მაღალი ზაბუშის ვარ ქურთკა იქ დარჩა. ფაქტი ეგრედა გამოვიდა გამოვლინდა და ქურთკა სად იყო ბატონო? მაღლა აი მაღალი ზაბუშის ხوارის აი ეს ბორძები რო არის და მაღლა იყო იმაზე ზევით ქვევით აი ეს რომელიც არის ზუსტად იქიდო იქამდე იყო ასული. და ყოველ იქიდან გადმოქტარა. დღეს რა უნდა კუჩი მოხდა ეს სამყარო? აი ეს ალბათ დილით გავიგეთ, აი მე ნახი რეაგე ეს ციცელ კურტკიანი რო არის, მაგან ნახა და მოვიდა გოგოებს უცხა და გოგოებ მაგარეკეს მე 112-ში და მე მოვიდა მთელი კრიმინალური ყველა აქ იყო და როგორც ხდება ხოლმე რა. აი სასტრაფო დახმარება რომ მოვიდა გარდაცვლილი? კი, კი, გარდაცვლილი ხო სასტრაფო, კაკრაზ მეც მაგდროს მივედი, ანუ ეს პაციენტ ზოვრად ყველანი და უკვე დაღუპული იყო. რა შემიძლია თქვა, ანა იყო ძალიან ხალისიანი, ციცოცხლით სავსე ბავშვი, გამორჩეულად შეიძლება და ზედმეტად თამამიც კი. აი მისგან ასეთი ნაბიჯის გადადგმას ვერ უშვებ. ვერავინ. ხალისიანი იყო, აი პარასკევ დღესაც ბოლოს სადაც სკოლიდან წავიდა, იყო რაღაცა ქართული მასწავლებელი წყვებოდა, რომ ისე იაქტიურაო გაკოთილზე ძალიან მეწავიკითხა ამ ყველაფერი მას უნდოდა რომ გაეკეთებინა. ან რაღაცა ძალიან გახალისებული იყო ბოლო პერიოდში და მეტი არაფრის თქმა არ შემიძლია. მოსახლეობა მეშვიდე მიკრორაიონში არსებული ჭაობის დაშრობას ითხოვს. ადგილობრივები ამბობენ, რომ უკვე წლებია ამ ტერიტორიაზე ქვეწარმავლები ბუდობენ და ანტისანიტარია. მათი თქმით, ვითარება განსაკუთრებით მწვავდება ზაფხულში. ჭაობის გამო კოღვები მრავლდებიან, რაც დისკომფორტთან ერთად საფრთხის შემცველიც არის. მოსახლეობა ადგილობრივ ხელისუფლებას დახმარებას და ჭაობის დაშრობას თხოვს. მათი თქმით, პრობლემა დროულად უნდა მოგვარდეს. ყველაზე დიდი პრობლემა რაც არის გიგანტური კოღოები, რომელიც ნოემბრის ბოლომდე დაფრინავენ ალბათ ამ ჭაობის გამო ამ ტერიტორიაზე, რაც ძალიან ბევრია და შეუძლებელია ფანჯრის გახსნა, სახლის განიავება და ასე შემდეგ. ვითხოვ, ძალიან მოვითხოვ, ჯერ მაინტერესებს ვისი არის ეს ტერიტორია კონკრეტულად, ვის ეკუთვნის, თუ პრივატი არის, თუ როგორც არის საკუთრება, რომ მიხედონ ას ჭაობი დააშრონ. ზაფხულში იქნება ქვეწარმავლების საშიშროებაც და ნუ ვიზუალურადაც ძალიან ცუდად გამოიყურება ეს ადგილი. ვფიქრობ, რომ უნდა მიეხედოს ამ პრობლემას. ქალაქის მერი დავით ჯიქია გიორგაძის ქუჩის 32 ბინის მაცხოვრებლებს შეხვდა და საცხოვრებელ კორპუსში არსებულ პრობლემებს გაეცნო. ადგილობრივების განცხადებით კორპუსი უკვე რამდენიმე წელია ავარიულ მდგომარეობაშია. დავით ჯიქიას განმარტებით საკითხს კომისია შეისწავლის და პრობლემები შეძლების დაგვარედ მოკლე პერიოდში მოგვარდება. წინ აივანი დემონტაჟს საჭიროებს, მოძრაობს, მათ არის და დიდი ბზარები აქვს, ასე რომ თვითონ მოსახლეობაც შეშინებული ვართ, ბავშვები გვყავს და რა ვიცი, აი გუშინ მაგალითად ქარი რომ იყო, აი მე იმდენად დახსნილია გვერდები, საყრდენი კედლები, რომ მე შინია. მე პრობლემა იყო არის, რაც გიორგაძის 32 ჰქონდა, ანუ წინა მხარე არის კოჭები დაზიანებულია და ფასადი არის ცუდ მდგომარეობაში. რაც ხო ნახეთ ჩვენ ზოგადად ზედაპირულად რა პრობლემებიც აქვს და უახლოეს რაღაც პერიოდში ალბათ გამოვა ჩვენ სამსახური ხო შემთხვევაში ანალიზი გააკეთებს, ანუ რა შეიძლება გავაკეთოთ საპროექტო, შეიძლება ვფიქროთ რომ საპროექტო გაკეთებს პირველ რიგში. ქვემო ქართლში წვრილფეხა პირუტყვის ჭირის საწინააღმდეგო ვეტერინარული ღონისძიებების პირველი ეტაპი დასრულდა. ვაქცინაცია რეგიონში 230,000-ზე მეტ წვრილფეხა პირუტყვს უკვე ჩაუტარდა. დაავადების გავრცელების თავიდანაცილების მიზნით მომავალი კვირიდან პრევენციული ღონისძიებების ახალი ეტაპი დაიწყება.
როგორც თქვენთვის ცნობილი არის, ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს ურღები ფეხაპირუტყვის ჭირის საწინააღმდეგო ვაქცინაცია. მათ შორის ჩვენს რეგიონში ამ დროისათვის ვაქცინირებული არის 230,000-მდე წვრილფეხაპირუტყვი. ვაქცინაცია ამ ეტაპისთვის შეჩერებული არის გამომდინარე იქიდან, რომ საუნივერსიტეტო გეგმაზე გაცილებით მეტი რაოდენობა აღმოჩნდა პირუტყვის. ამ ეტაპისთვის ველოდები დაახლოებით ერთ კვირაში ისევ მოგვეწოდება სამინისტროდან ვაქცინა და ვაქცინაცია გაგრძელდება და მოიცავს ძალიან სულადობას რეგიონში არსებულს. რუსთავის მერიაში მიმდინარე წელს პირველი საჯარო აუქციონი ჩატარდა, სადაც 12 საპრივატიზაციო მიწის ფართობი და 3 იჯარით გადასაცემი ტერიტორია იყო გატანილი. აუქციონს სპეციალურად შექმნილი კომისია ატარებდა, რომელსაც მერის მოადგილე ლაშა ლობჯანიძე ხელმძღვანელობს. მუნიციპალიტეტის ქონების პრივატიზებისთვის და საიჯაროდ გამოცხადებულ საჯარო აუქციონში მონაწილეობის მიღება ნებისმიერ მსურველს შეუძლია. შედგა ვაჭრობა, მიიღეს მონაწილეობა მხარეებმა, ზოგადად დაინტერესებული მხარეები, რომლებიც მოგმართავენ, მათ ისინი აკეთებენ განაცხადს კონკრეტულ მიწის ნაკვეთზე, რომელიც აინტერესებს და შემდეგ დამუშავების შემდეგ გამოდის ეს საუქციონო და დღესაც ეს პროცესი მოხდა. რა თქმა უნდა, კვლავ გრძელდება საპრივატიზებო ნუსხის დამტკიცება საკრებულოს და შემდეგ უკვე განკარგვა მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად და ჩვენ საკრებულოს მიერ კისებული გეგმის მიხედვით ამ წელიწადში კიდევ მრავალი აუქციონი გვექნება. 8 მარტს ქალაქის თვითმართველობა ქალბატონებს ღონისძიებით მიულოცავს რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრში. 18 საათზე მომღერალ ლაშა ღლონტის აღამო გამართება. 19 საათზე კი ქალაქში ფერადი ქოლგების ქუჩა გაიხსნება. მშენებელთა ქუჩაზე ასევე გამართება კონცერტი ადგილობრივი შემსრულებლის მონაწილეობით. 8 მარტის ღონისძიებები ქალაქის მერიის ახალგაზრდობის ცენტრისა და სახელოვნებო გაერთიანების ორგანიზებით იმართება. განსხვავებულ 8 მარტს თავაზობთ რუსთაველ ქალბატონებს და არა მარტო ქალბატონებს, ბუნებრივია. საღამოს 6 საათზე მუნიციპალურ თეატრში, რუსთავის თეატრში გამართება კონცერტი ლაშა ღლონტის მონაწილეობით. ხოლო 7 საათზე იმ კონცერტის მერე უკვე აი აქ ამ ქუჩაზე იქნება ესე ფერადი ქოლგების ქუჩის გახსნა კონცერტით, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ ჯგუფები დესპანი, ცეცე, იოანე არაბული, გუგა მაჭარაშვილი და მოკლედ რუსთაველი ცოცხალი მუსიკის ესეთი კარგი წარმომადგენლები. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ბრუნდება. 28 იანვარს თურქეთის ქალაქ თუჯაში მოკლული საქართველოს 3 მოქალაქის ოჯახის წევრები დახმარებას ითხოვენ. მარნეულში მცხოვრები გასანოვები ამბობენ, რომ მკვლელობიდან 40 დღე გავიდა, თუმცა გამოძიებას ახალი დეტალები არ გაურკვევია. მათი თქმით, დაუსჯელები არიან 18 წლის ახალგაზრდისა და მისი ორი ბებიის მკვლელები. გასანოვები პრეზიდენტს და პრემიერ-მინისტრს მიმართავენ უშუამდგომლონ თურქეთის ხელისუფლებას, რათა დროულად იქნას გამოძიებული მკვლელობის საქმე. ორივე სახელმწიფო იცის რაც მოხდა, ყველაფერი. ბავშვი არის დარჩენილი, ერთი ბევრჯერად დაკრძალული, იცის ამ ყველა, იგივე ბებია მისი, მეორე ბები მისის და დახურჯობისა და ყველა მოკლეს ეგეც. მაგრამ ორივე სახელმწიფო იცის რა ხდება, როგორ არის, მაგრამ აი ის ადამიანები გარეთ არიან და გულობენ როგორც უნდა თავის იმაზე. იგივე ნებისმიერ ზევითას ხოლმე მაგას, თუ გინდა პრეზიდენტი იყოს ვინმე მინისტრი, თქვენ შულებს ესე რომ მოიქცენ, რას იძახთ თქვენ? შუმად დაჟებით და უყურებთ ესე როგორც ჩვენ მოსვაკეთებთ 40-ზე არის? კი ბატონო, მაშინ ჩვენც იმას დავხვდით. იგივე თუ გინდა ჩვენ გავაკეთოს ეს საქმე. ჩვენ თუ მოვყვეთ, მაშინ ჩვენ დაგვიჭერთ. ახლა კითხე საერთაშორისო ახალი ამბები ქრონიკაში. თურქმა სამართალდამცველებმა სტამბოლში ქალთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი აქცია რეზინის ტყუების გამოყენებით დაარბიეს. ქალაქის მთავარ მოედანზე შეკრებილი მოქალაქეების მთავარ მიზანს ქალთა უფლებების დარღვევის პრობლემისადმი ყურადღების გამახვილება წარმოადგენდა. არასანქცირებული აქციის მიუხედავად სტამბოლის ქუჩებში ანტისახელისუფლებო ლოზუნგებით მრავალი ქალი გამოვიდა. არეულობის შედეგად პოლიციამ ერთ-ერთი აქტივისტი დააკავა. ბრუსელში დღეს საიმიგრაციო კრიზისის საკითხებზე თურქეთ-ევროკავშირის საგანგებო სამიტი იწყება. მოლაპარაკებების დაწყებამდე თურქეთის პრემიერ-მინისტრი, გერმანიის კანცლერ ანგელა მერკელსა და ჰოლანდიის პრემიერ-მინისტრ მარკ რუთეს შეხვდა. ლიდერები ცდილობენ გამონახონ მიგრანტთა ნაკადის შემცირების გზები, რათა თავიდან აირიდონ გასული წლის მსგავსად მიგრანტთა მილიონიანი ნაკადი, რომელმაც შენგენის ზონას და გახსნილი საზღვრების პოლიტიკას საფრთხე შეუქმნა.
1994 წლის ასაკში შეერთებული შტატების ყოფილი პირველი ლედი ნენსი რეიგანი გარდაიცვალა. ის ამერიკის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი და ელეგანტური პირველი ლედის სახელითაა ცნობილი. ყოფილი კინოვარსკვლავი ექს-პრეზიდენტ რონალდ რეიგანს 1952 წელს გაყვაცოლათ. მათი ოჯახური თანაცხოვრება 52 წელიწადს გაგრძელდა. რონალდ რეიგანი პრეზიდენტის პოსტს 1981-99 წლებში იკავებდა. მიიჩნეოდა, რომ პირველი ლედი მასზე ძლიერ გავლენას ახდენდა. ნენსი რეიგანს აკრიტიკებდნენ ძვირად ღირებული ფუფუნების საგნების სიყვარულის გამო. ის იყო ნარკოტიკების წინააღმდეგ ფართომასშტაბიანი კამპანიის ორგანიზატორი. ნენსი რეიგანს კალიფორნიაში რონალდ რეიგანის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის ტერიტორიაზე მეუღლის გვერდით დაკრძალავენ. დაკვლევ საქართველო და ტრადიციულად ამინდის პროგნოზი. ხვალ 8 მარტს დასავლეთ საქართველოში შენარჩუნდება თბილი და უნალექო ამინდი. აღმოსავლეთ საქართველოს ცალკეულ რაიონებში კი შესაძლებელია მცირე ნალექი წვიმის სახით. რაც შეეხება რუსთავს, დღის ბოლომდე ცვალებადი ღრუბლიანობა, შესაძლებელია ხანმოკლე წვიმაც. ჰაერის ტემპერატურა იქნება. Წალკაში დღისით 17 გრადუსი სითბო, ღამით ტემპერატურა -1 გრადუსი დაფიქსირდება. თეთრი წვალი შაერი დღისით 10, ხოლო ღამით 2 გრადუსამდე გადდება. დმანისში დღისით 8 გრადუსი სითბო, ღამით -1, ბოლნისში დღისით 14, ღამით 4 გრადუსი სითბო იქნება. 12 გრადუსამდე გადდება ჰაერი. მარნაულში ღამით 6 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა. დედაქალაქში დღისით ასევე 12, ღამით 4. გარდამაში სინოპტიკოსები დღისით 14 გრადუს ვარაუდობენ, ღამით +6. ჩვენს ქალაქში ზუსტად ასევე 14, ღამით 6 გრადუსი სითბო იქნება. ასეთი იყო დღის მთავარი თემები და ქრონიკა ცხრის ნახევარზე. მე ნინო კაპენაძე ვარ და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.